ახლა მინდა წარმოგიდგინოთ რეჟისორი კახა შარტავა და მისი იორკშირ ტერიერი, რომელსაც სახელად არც მეტი არც ნაკლები ლედი კოკო ქვია და სხვათა შორის შესაშული გარდერობი აქვს. პატრონის რეპეტიციებსაც ესწრება და მისი საუკეთესო მეგობრის როლსაც ბრწყინვალით ასრულებს, რას ურჩევს რეჟისორი მათ, ვინც გადაწყვეტს სახლში მინიატურული ძაღლი აიყვანოთ. ერთად ნახოთ, მოდით რუბრიკაში ჩვენი ოთხფეხა მეგობრები. გაიცანით, ეს არის ლედი კოკო. ეს არის იორკშირ ტერიერი ბივერი, ხო არის 7 თვის. თავი და რომ მოვიყვანე, ვიფიქრე რომ ვერ გავიტოვებ, იმიტომ რომ მარტო ცხოვრობ და რთულია რა ეს. მარტო მოუარო ძაღლს. და ერთი ღამით მოვიყვანე ვითომ. დილით რო გავიღვიძე და თვალებს ჩავხედე, რა გავატანე, ვერავის და ეს დარჩა ჩემ ცხოვრებაში ლედი კოკო. რო დაიბადა ცხვირზე ქონდა გული და იყო შავთეთრი და კოკო შანელის ფერებშია თქო ამბობთ და ლედი კოკო ზოგადად თული მოსავლელია იმიტომ რომ საკმაოდ სუსტები არიან რა არის ხოლმე რომ მეგობრები მეკითხებიან რომ ერთ ძალიან ახლობლები რომ აი ძაღლი მინდა პატარა იმიტომ რომ რაღაცა ბავშვი მყავს და მინდა გაერთოს და ასა ანუ მათ თქვი რომ სათამ სულ უნდა ხოლმე რომ თუ გინდა რომ გაერთოს და ბავშვი ითამაშოს უკიდეც სათამაშო იმიტომ რომ თავის ხასიათებია თავის მიდგომა უნდა და ეს ადგედა ითამაშო ვერ ითამაშე დილით ესე ვივარცხნით, წესრიგდებით, იმიტომ რომ თუ არ დავივარცხნეთ და არ მოვწესრიგდით, არ გამოვიყურებით სათანადოდ ისე რომ თქვა თეატრში რეპეტიციებზე წავიდეთ, დავესწროთ სპექტაკლებს და ამიტომ გვიწ სუპერმაში ყოფნა. მე კოკო მიცის რომ აუცილებლად ეზოს ძაღლები უნდა დავაპუროთ ორივე ერთად და ესეთი კეთილია რომ მათთვის საკვები არ ენანება. არა მხოლოდ ეზოს ძაღლები, არამედ კატები, ძაღლები და ეზოში ესე დილით დაულით ხოლმე და დავაპურებთ მიუსაფარ ცხოველებს. ვისაც ყავს ესეთი ძაღლები, ეცოდინებათ რომ საკმაოდ რთული მოსავლელია, თან აქვს ძალიან სუსტი და წვრილი ძვლები და სტუმრები რომ ყავს, სულ უყურებ რომ ვინმე ფეხი არ დაადგას და მოკლედ მთელი ჩემი ცხოვრება შეცვალა კოკო. სიტყვას და სიყვარულს მაძლევს და ძალიან დიდ პოზიტივს მაძლევს. აი ამ გადაღლილი დღის შემდეგ, როცა ერთად ბრუნდებით ხოლმე, ხო? ესე ჩავეხუტებით ერთვარეთ, ჩემს ყავცოთ ყავზოდოს თავი და ისე ძინავს და ძალიან დიდ სიტყვას და სიყვარულს მაძლევს. და კიდე მეორე სახელი აქვს ხმელეთის დელფინი. ანუ ეს მეკითხები ხოლმე შენი ხმელეთის დელფინი სად არის? იმიტომ რომ ძალიან მიყვარს დელფინები და რაღაც უმინდოდა რომ ყოლატა დელფინიდან ყოლებოდა და ამიტომ ყავს კოკო ხმელეთის დელფინი. იცის რომ რეპეტიციაზე უნდა იყოს ჩუმად. როდესაც რეპეტიციას გავდივართ უწყვეტს და ესე ზივართ ორივე პარტერში, ისე უყურებს ხოლმე სპექტაკლს რომ გონია ეს ის. ალბათ ცოტა ხანში შენიშვნებსაც მომცემს სპექტაკლთან დაკავშირებით. იორკშირ ტერიერებს აქვს ადამიანის სტრუქტურის თვა. ეს არ არის ალერგიული, არცვივა და ზოგადად მათზე წერია როგორც not dog. ყველგან დაშვებულია და ჯერ საქართველოში სამწუხაროდ ბევრ ადგილზე გვექნება პრობლემა. წავიდა ეც წამეწაში. ჩავიცვა თუცებთ რომ ამ კოკელოდება მითი. ეს არის კოკოს мама, სახელად თოი. რო შეხედავდი, ანუ რეალურად რა, თავიდან გეგონა რომ იყო სათამაშო და რამდენჯერმე ყოფილა ეგეთი ფაქტი, რომ გაინძრა და შეხვდა რა რაღაც ადამიანი, რომ უი, ეს სათამაშო მეგონაო. მოდი. და კიდე მინდა ერთი რამე ვთქვა, რომ შეიძლება არ გიყვარდეს ცხოველი ან რაღაცა ვერ ურთიერთობდე მასთან, მაგრამ
ყოველ შემთხვევაში მინდა მიმართო ეს ადამიანებს, რომ კაი არ აჭმევ, არ ეხმარები, ნუ დააზიანებენ და ნუ მიაყენებენ ზიანს, რაც სამწუხაროდ ხშირად ხდება ჩვენ სივრცეში. ბოდი გავიქცეთ, ბოდი. ეი, თოი, მოდი, გოგო. ბოდი.